Ușor. Da, uinda brunda, tu arăciuel. Ძალიან მაგარი ვიდეო რო შემოგთავაზეთ წინა ბლოგი, ვითხარით რომ აი კატასტროფულად მაგარი იყო და ხარისხიც და ფერებიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ცოტა-ცოტა რაღაც პატარა-პატარა პრობლემები ქონდა, მაგრამ ნუ ძალიან-ძალიან დიდი ნაბიჯებით ვიზრდებით იმის შემდეგ, რაც იკაკომ დაგვტოვა. სამწუხაროდ იკაკო ყოველ დღე კითხულობ დელის აღმოშუა დღეს ჩამის წინ და მოკლედ ესე ჩვენი ახალი ვიდეოლოგი. ეხლა მე და ჯიმას მიყავს სონიკი. როგორც იქნა ვიყიდეთ ამისთვის სასურველი პადვეს კარუსეთის დედაში, როგორც იქნა და დიმა დამიყენებს, ცოტა გადაკეთება ჭირდება. ეხლა აი ნახეთ როგორ მდგომარეობაში არის ჩვენი სონიკი. საომარ მდგომარეობაშია. აი რა შეგვიდი ა ეხლა უნდა დავაყენოთ წინა ბამპერი, იმიტომ რომ ჩემს ახლა რო ჩამდღარ არ ერგები. აი ძმა, ესეც მაგარი ბაშვარი შევიდა. ამას შევღებავთ და გავალამაზებს მერე. გამარჯობა. მე ნაიმეში გამოსული ვითარი. მანქანებს ძალიან ლამაზი სკუმნით. ოღონდ არ დადის არც ერთი. ანუ სილამაზის პრიობოგმა. აი, გასავი. და ჩვენი გზები გაიყო. დარის ხიდებისკენ გადავყვია ჩვენმა ჯიმამ და მე წამოვედი ლისზე დღეს. ძალიან ბევრი საქმე გვაქვს მე და კახას. თან დაგათვალიერებინებთ ჩვენს მოტო და კვადრო ტექნიკას. ვისაც გაინტერესებს დამოდით, გვესტუმრეთ, გაგსვავთ, გაგახსენებთ. მოკლედ არ დაგავიწყდეთ. არხის გამოწერა დალაიქება და დიახ, დიახ, დიახ. ეხა გაწვიმდა და სულ შემთხვევით მოხდი აი ამ გზაზე. ახალ გზაზე და რა თქმა უნდა აქ დაეწერება ახლა კომპიუტერული გრაფიკა, მაგრამ ამ ვიდეოს არ ჩავსვათ. ნახოთ, ან ინსტაგრამზე დავდებთ ხოლმე რა და გამოიწერეთ ინსტაგრამში საბა მეთ მაქს, მად მაქს ესე და მეთ მაქს თ ამ მ ამ ეგრე და რა თქმა უნდა ჩვენი არხიც გამოიწერეთ. ეხა გავტესტოთ მაზდით, როგორც ყოველთვის რონინი თავის თავზე იღებს ყველაფერს. და მერე თუ რამე ამოვიყვანოთ BMW-ს. არ შვება, არ ყოფნის. არც ჯანი ყოფნის და არც მეორე. არც და ისეთი დიდი ის უნდა რა წამოსვლა რომ რუჩნოვით რუსეთის დედაქალაქში მეგობრებო. რო დაჭდე სწორ ტრაექტორიაზე, რომც არ დაჭდე იქ გასწორებ იმ ხელავა ის არის შესაძლებლობა ესე რომ ვთქვა. Welcome to the club for the English and we are from Koshikora and we are go to in the Dima house. ეს გამოიცანეთ, აბა ის ფინა ბამპერი არის. ჩამოვედით ლისიდან, მივდივართ ახლა garage-ში. უნდა წავიყვანოთ ბევე დიმასგან, დიმა უკანა ამორტიზატორების შეცვალა. დაკიდების სისტემა განმეორდით რუსეთის დედასაც მანდ შაპ ეცი. უნდა წავიყვანოთ და შიგნით ვიზუალურად მოვაწესრიგოთ როგორც იქნა მე და ვაჯუგიე მოიცალეთ. ახლა გავდივართ და ჩვენთან ერთად იყავით. არ დაგავიწყდით არხის გამოწერა, გადაზიარება და ლაიქება ინსტაგრამზეც გამოგვიწერეთ. ძალიან დიდი მადლობა.
გამოვედი და პირველი შეგზნება ისა რომ ძალიან გრუბია, იმიტომ რომ აი ყველა ხვა იგზრობა მანქანაში ზედადის რა. აი მე ხوار გადაობჩი. ძალიან გრუბია, აი საშინლად გრუბია. აა ახლა წავალს ჩვენთან გარაჟში და რაღაცებს შევმატებთ ჩვენ სონიკს. You know how the dogs get, haven't fallen off yet. Come with a classic, they come around years later and say it's a sleeper. The ears are real, the petty is real. Might charge my ex for a feature. Deposit the money to Brenda Leticia, or Linda Felicia. She came for me twice, I didn't need enough for her once. You know I'm a pleaser. 42 millimeter, it's made in Geneva. ხელი გამოწიე. ხელი გამოწიე ამას მატერიალებს. ეს გაიჩიქარე სა, მე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მე ტრადი დავიწერ, მე ვასება ტრადი. მოკლედ ეს ჩემი ვაზია. ეს ჩემი სონიკია და ეს ჩემი ძმაკაცია. მოვედით გარაჟში და ახლა ვას უნდა მივხედე, ნახე რა მხელა გამხდარა ჩემი ვაზი. მეთქი გაუვარა და არ გააშვება. გააშვება. ა? დედრი ბაჩო გავაძრე. აგი მამრი ბაჩო და დედრი ბაჩო. რა ვიღო? აჰა. ეს მორჩა და ჩამოწერეთ დიდი დილიდან ყველა შეჯიბზია და ჩვენ მე და გოგლიკა მივდივართ მამაკაცების კარფურში. დიახ, ელიაოზე დაშილებში. რუსულად ბაზრობ და რუსეთს რა? დავით ხოვიშოთ ეგ ყველაფერს. აი, ამორტიზატორები უნდა დავტოვოთ ზევით. მოვედით როგორც იქნა ელიაოზე. ეხლა უნდა ვიყიდოთ ციმციმები ბემსთვის, რომ წინა სახე შევავსოთ. ბესტეილი ყოველთვის ბესტეილი არის. ცემცემები ვიყიდეთ. დავასაჩქერე გოგლიკა მოაქვს. ხაშევით ბესტეილში. და აგათვალერებინოთ. სუფუსფუსია, სუსაქმე არის აქ ყოველთვის, ყოველ დღე. როგორ ახარ? მოვედით. როგორც იქნა, ჩემი ცხოვრების ყველაზე სწორი შენაძენი გავაკეთე და დონ კრატი ვიყიდე. თუ პატარა ვიყიდეთ, მაგრამ ჩვენ მანქანას ყველას მაინც დაბალი წონა აქვს და ყველას ეყოფა 2 ტონამდე არის გათვლილი. ეხლა წინაზე ნაკიდი ამორტიზატორები უნდა გადავცვალოთ სხვა ამორტიზატორებში, აქვე ზედა ელიაოზე და თან
შევხედოთ საბურავებს, ბარემ საბურავებს ვიყიდი ერთი ოთხსას. მარჯვნივ, მარჯვნივ. Welcome to the garage. აი ეს დგას. ჩვენი პიპოები სამივე მიწყობით. სამივე. არა, სამივე არა, სონიკია ერთი ხოძე, ხო? ოპელმაც გვიღალა ტაგუში. ოპელმა რა, ბაჩო რაღაც ნაწილი შეცვალა, გადაჭერა და ავიწყდა და ხუთი, აა, ისიც ხო, ისიც ხოძე. და გადაჭერა და ავიწყდა და იმ მომენტში არ გაუშვა ზეთი, მაგრამ აქ რომ მოვედით, გაუშვა ზეთი მოკლეს და გუშინ დატოვება მოგვიწია. ეხა BMW-ს მოუტანეთ საბურავები და 1000 წრილმან. და დღეს საღამოს შეუდგებით საქმეს, აი ჩვენი საბურავებიც. და ხალხო რა გასვებით, როგორ ახართ? გუში ღამე ესე უცებ გადავწყვიტე, რომ 46-ში დავშალოთ. ძალიან ბევრი აზრები მიტრიალებს თავში, რომ 5-დან 0 ჩავდგა, რომ ეს ძრავი გავაკეთო, რომ ford baras zravi chavdga moklet bevri bevri azrebia moklet es chota mains 5-dan 0 shen sho 5-dan 0 qela vikhrebit 5-dan 0-sken moklet magra me mains turbo me miqvars da amiton gadaqta eseti ragatsa kush sagam chota dro khonda garashi miwardit da samtsukharat ver gadavire es qelaferi imtro zalyan tskhovda da rogorc namdvil მამაკაცებს შეეფერება ტიტლიკანები დაურბოდით, ამიტომ ამ ყველაფერს თქვენ ვერ გაყურებიეთ, იმიტომ რომ არ გამოურჩევით ტანის პროპორციებით. ლამაზი ვიყო, ამიტომ გუშინდელი ვერაფერი ვერ გადავიღეთ, უბრალოდ არაფერი არ გადავიღეთ. ეხა მივდივარ. ეს იქნება ყველაფერი. დღეს იქნება ყველაფერი. ეხა მივდივარ, შოთი მოგვეხმარება. შოთი მოგვეხმარება და აქ ხალხმა ვერის წავლა მანქანის სწორი გაჩერება. შოთი მოგვეხმარება. ამოვიღებთ ძრავს და ნახოთ რამდენად ცუდ მდგომარეობაშია ჩვენი ძრავი. მაგის მიხედვით უკვე გადავწყვეტ ეგ ძრავი ისევ და ისევ ავამუშაოთ თუ არ ავამუშაოთ. შოთა არ გინდა ეგ ბაზარი. ეხას 5-დან 0 ადამიანი. ბევრი 5-დან 0. სისულელეა. კაპანაძე, შენ აქედან მოკითხვა და ტვინი არ იმას. ნაკლებ წავედით გარაჟისკენ. ვერ დავაყენეთ. უბრალოდ ვერ გადავაკეთეთ წინა დაკიდების სისტემა, რადგან დიმამ თქარ ძალიან პატარა შტოკია ხო და ვერ გაუძლებსო ეს მანქანაო. ამანქანესო და ამიტომ ვერ დავაყენეთ და გამოგვატანა რაღაც ნაწილები. წინა ხატავოი, არ ვიცი რუს როგორაა და რუსეთის დედაშეხტი და ჩვენ წამოვედით ეხა უკვე 36 მივატოვეთ შენ და მივდივართ გამოიცანიცად. დიახ, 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 დიახ. უცებ სოკაზე შევარდებით, საწოლს ჩავისხავთ. რაიუებსაც დავლევთ აქეთ, არის. სათხარც სანამ განახებთ თუ როგორ მდგომარეობაშია და რანათიღში გავიჩიტებულცებ მე, გამოიწერე და კომენტარი დაგუწერე და ლაიქი დაგუწერე და ინსტაგრამიც გამოწერე. ორი წუთი დააპაუზე. აა, კიდე, ვინც მიირთმევთ, შეგერგოთ. და ჩვენი 46-ის უპ ორბოც მოხსნელი გვაქვს. ყველაფერი მოუშალეთ მოკლეს წინ. ეხა ავწევთ ელექტრობოც გადავხსენით. ავწევთ მანქანას და ამ ძრავს დღეს გავაგდებთ გარეთ. მე კიდე დარჩით არ გადაახვიოთ და ნახოთ ჩვენ არ ვნებდებით, ანუ ბლომდე უნდა გავიყვანო ეს მანქანა ოდესმე სადღაც პირველ ადგილზე გავავთ. რალის არ გულისხმო, დრიფტს გულისხმო. არაფერი არ აქვს მეტი. ცოტა-ცოტა კიდე და გავა. დავა, ერთი. ისეთი ქართული ვარ, მეტი. აუ, არა.
Rato ici, macho shekando. Hai se mata. Поглед ბავშვებაჩომ დიდიხანი გვიყურა თუ არ გვიყურა ადგა და წავიდა. და სად წავიდა? ჩვენც არ ვიცით. იმედია რომ ნივთის მოსატანად წავიდა, რის გამოც ვერ ვიღებთ ძრავს. Spider-Man ბაჩო. ბაჩო, შენი ანაწი რა. So, ბაჩომ გამოიღო. და დილა იწება რით. დიახ. ჩვენი ძრავით. გუშინ ძალიან გადაგლებები ვიყავით და მოკლე ვიდეოები გადავიღეთ და ნახავდით. ეხა მივდივართ გაროსთან. გარო ალბათ ჩვენი ვიდეოები და გახსოვთ, აი ნახოთ ეხა ვიზუალურად და მიხვდებით ვინ გაროზია საუბარი. დავშლით ზრავს და გვინდა რომ გვირჩიოთ რომელი ზრავი ჩავაყენოთ. მოკლედ არჩევანი არის ესეთი. რა თქმა უნდა ეს ზრავი ყველა ვარიანტში გარემონტდება და იქნება ეს ზრავი მოკლედ B ვარიანტად და ალბათ ახალ პროექტს დავიწყებთ, მაგრამ ჯერ ჩუმად ვართ ამ ყველაფერზე. ან ისევ ამ ზრავს ჩავდებთ და ის ზრავიც გვექნება. მოკლედ ვარიანტები არის ესეთი. 5-დან 2 ემას 13, რადგან საქართველოს ბაზარზე და საქართველოს სასპორტსმენში ყველაზე ისეთი გამომდგარი ზრავი აღმოჩნდა და ჩავდგათ ალბათ ქარხნულ მდგომარეობაში და ქარხნული კომპიუტერით დავქოქავთ და ქარხნული იქნება ყველაფერი, ცოტა-ცოტა შავერებით, ალბათ ჯერ არ ვიცით. შემდეგი ზრავი არის Ford Barra-ს ზრავი, ეს არის 6-ცილინდრიანი 4-დან 0 ზრავი, რომლისთვისაც ყველაფერი გვაქვს, რომ გავატურბინოთ, ანუ ამ ზრავიდან მოხსნით турბოებს და турბოს და გავატურბინოთ Ford Barra-ს, იმიტომ რომ შალვას ზრავი ძალიან მომწონს, აი უზომოდ მაგრად დადის და იმ ხელ მანქანას და იმ სიმძიმე მანქანას ისეთებს უშვება ის ზრავი და არა მარტო ზრავი შალოს, რა თქმა უნდა, რომ ძალიან მომწონს ხმას, მაგრამ მომწონს. და კიდე არის ეს ვაჟბატონი, რომელიც 3400 ჯერ გაფუჭდა უკვე და ნახოთ ჯერჯერობით, არ ვიცით. შევხედავთ, გავხსნით ზრავს, რა პრობლემა ზრავს ჩავიხედავთ, იქნებ სულ სხვა რამეშია და იქნებ უფრო მარტივად გამოძრებით და მაგის მიხედვით გადავწყვეტ. კიდე დაგვიწერეთ კომენტარებში, რომელი ზრავი შეიძლება რომ გამოვიყენოთ ჩვენ 46-ში. 320 დღის შემდეგ, საწობების გადავლის შემდეგ, ფლიანი ელიავის შემოვლის შემდეგ ვერ ვიყიდეთ ის ნაწილი, რომელიც გვინდოდა და სამწუხაროდ ვერც ტოკრებმა, ეგრეთ წოდებულმა რუსეთის დედაში ხარატებმა ვერ გაგვიკეთეს ის, რაც გვინდა და ეხლა მივდივართ რაღაც იქეთ, მოკლედ კიდე ერთი ტოკარი არის, რომ მიდიო ბარემ იქ ანახეო და თუ გააკეთებენ. გაგვიკეთებენ, ძალიან გამიხარდება. თუ არა და დღეივანდელი დღე ესე ჩაიგეს. ხუნდები ვიყიდეთ, ეს დაგვჩა. ძრავი დატოვებულია, ძრავის ნაწილი ბარადადან წამოვიღე, ეს კვადროციკლი დავითვლიეთ, მაგარი კვადროციკლი და ძრავი არის, ასე წყობილი ბარადადან
ეს იცოდეთ ჰელო აი ეს სამოვიდეთ ესეც მისატანი და ავალთ ლისზე რა დევანდელი დღე ცოტა სიგრძეში გავატანე გავტესტეთ ჩვენი ავტომობილი უკანა დაკიდების სისტემის შეცვლის შემდეგ და ძალიან მომეწონა და დიმას უღრმესი მადლობა უკროს ხელება ბიჭია და დანუ ეწევით ამ ფეტამის ბიჭებო და გოგოებო თორე ყველა ნაბიჯზე ამ ფეტამის შიკები არიან და ეწევით როგორც იქნა ცოტა დრო გამოვნახეთ და დიმასთან გამოვედით დიმამ უკვე გადაჭერი? ჰაი, ჰაერია? ჰა? თქვა რამ ხელაზე შეხედე. გადავხდი. ხო გითხარი? ანუ აქ დავადუგებ, ეხლა იმ ხელა მოაკლა. დაჟე შეგიძლია ესეც გადაჭრა? ხო, მარა ძალიან დაბალი არ გამოვა. ჰა, ხო. მე რა ამბობ? მე ვაში ეხლა ისე თქვი. მოკლე, დუკანა. აი, უკვე დაკიდება. სტოკთან შედარებით ამ გაჯაბალი გაიჩიტება. ედა? ხო, არა, მაშინ ეგრე არის. და თანკიდე ესესაც. მაშინ იყოს ეგრე. არა ვაჭართ, იყოს ეგრე. ხო? თუ ავაჭართ. დაბალი არ მინდა რომ იყოს. ანუ აწევის საშუალება მინდა რომ ქონდეს, მაგრამ ექნება აწევის საშუალება. მაინც ექნება, იმიტომ რომ ესეც უკანა დაკიდების სისტემა. მაგრამ აქ რაღაცა იდება და გავაკეთებთ. ეგ არ დამოვიწყო. ესეც მეორე ამორტიზატორი. ესე სტოპები, ერთა პაუერ ტრიკები და რუსეთის დედა და აიქეთ მინა. ეხა დავინახე რომ გაროს ბოქსში არის სინათლე, სადაც არის ჩვენი 2.8 ტურბო ძრავი 46-ის სონიკის თქვენთვის კარგად ნაცნობი და კითხოთ ეხა რა ჭირს ჩვენ ავტომობილს. ხალხი ყავს თან მერე. ჰაი. გარო რომი დაშლი? ხვალეშლი, ხვალე, მობრძანე. ძა, ძა, წავედ, ხვალ დაშნის გა. აა, აქ სინათლე გა? გარო ვის მოგენატრათ? წავედი. მოკლედ ხვალ დავშლით. ძრავს სამწუხაროდ მე 3 დღე არ ვიქნები, მაგრამ გარო მიხედავს და გვეტყვის. რა სჭირს ჩვენს 46-ის ძრავს და ჩემ მარჯვენა ფეხს? გადავედით ისევ სონიკთან და სონიკი არის ადამიანი, ცოტა იმ მინდა რაც გინდა უკენი გაერთობი ასე შემდეგ და თან ელანება ფულის ხარჯვას ეტყობა. იმას აღარაფერი არ ეტყობა. ხედავ ეგრე. ვა ეგრე დაადროვ თუ არა. ჩესტი ბუზია, ჩესტი დაუნო. რა ხდება? არა. ჰაპუ ეძრო. ისეთი გადარბენა გვაქვს კომპლექს რომ ეხა ორივე ჩაფხუტი მიდის მანქანაში, ორი საბურავი მიდის. კოკლიკას მიდის ეხა მანქანა და წამოიყვანოს და ჩავდივართ როგორც იქნა რუსთავში. იმიტომ რომ რაც გარკვეული მიზეზების გამო ლილო არენაზე შეზღუდვით მუშაობს ცოტა ხანი დრიფტის რეჟიმი და საერთოდ ეხა ჩავალთ რუსთავში. სამი რამე არ მეძინა ოპენერზე ვიყავით და გამოძინებელი ეხა მივდივარ სიჩქარით და ჩქაროს ნული ოპელით მივდივართ რუსთავში. გოგლიკა უკვე გაივლის მანქანას წამოიყვანს, თქო თქვი უკვე ხო თქვი საფაში ჩასხავენ ხა საწავს და შეხვდებით რუსთავში. Ice pipe junkie flows in chamber. Edison bulbs to in city of amber. Two routine is chain cold like December. Mind forgot but their body remember. Light up my lamp round the tails on temple. Lemon on table my spaceship temple. Trap suit rope in praying in a chapel. Us on kettle push the bay on pedal. Bando bender bungee in the room. Lemon in fog just like typhoon. Bindi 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 upon the moon. Tatze arsqua.
ესე მეგობრებო, დასულდა ჩვენი მაგარი ვერ გეტყოდით თქვენ რა. ჩვეულებრივი ვლოგი, რასაც ვაკეთებთ ყველაფერი ნახეთ უკვე, ხა ჩამოვედით დრუსთავის საერთო შერვერსო აუტდრომზე. ცოტათი გავერთეთ, იმიტომ რომ დავაყენეთ ახალი დაკიდების სისტემა წინ და უკანაც, ნახავთ ამ ყველაფერს, გავტესტეთ. Да, ძალიან მომწონს, ძალიან მომწონს. ეხა წყლის პრობლემები მქონდა, იმიტომ რომ ესეც დატვირთვაზე ამას არასდროს არ უმუშავია, ნახავთ კადრებს და დავცვლით ყველა შლანგს. და თქვენთვის გვაქვს ძალიან მაგარი ამბავი, Mad Max Team-ის კარმით იგვექნება. ეს არის ლისილემასის ტერიტორიაზე, ვინც არიცით. შეგიძლიათ ადევნოთ ჩვენ Instagram-ს თვალყური, გამოგგზავნოთ თქვენი ავტომობილების სურათები, რათა მოხვდეთ ნახევრად დახურულ ავტოპარკში, რადგან იქ ყველება სუპერკარები და ფოე-ფოე მანქანები. მაგრამ თქვენთვისაც რა თქმა უნდა იქნება გამზადებული ლამაზი პარკინგი, ვინც სტუმრად გესტუმრებით. გვექნება ძალიან ბევრი გათამაშება, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხვდეთ სპონსორებს და ამ ყველაფერს ნახავთ 9-ში რომ მოგზანდებით ლისილემასის ტერიტორიაზე. გვექნება ბევრი საწავის გათამაშება, გვექნება ზეთის გათამაშება, გვექნება აი ყველანაირი გათამაშება, მოკლედ სადაც ხელი მიგვიწვდებოდა და ჩვენ მეგობრებს ჩვენთან ერთად უნდათ რომ ლამაზი დღე ეჩქებია თქვენთვის. იქნება დაუვიწყარი ეს ყველაფერი, არ დაგავიწყდეთ Instagram-ი, გამოიწერეთ Mad Max Team-ის Instagram-ი და ადევნეთ თვალყური. ყველაფერს ინფოს დავდებთ ჩვენ Instagram-ზე, ასევე გადააზიარეთ ჩვენი ვიდეოები და ლაიქეთ და გამოიწერეთ. ამით გემშვიდობებით. ლამაზ და გემრიელ დღებს გისურვებთ. Keep my thoughts so cool, hey, cool. 808 this flow blow boom. Tropical lights industry.